უნგრეთის პრემიერ-მინისტრი მიიჩნევს, რომ ევროპელმა ლიდერებმა მშვიდობის მოპოვების შანსი ხელიდან გაუშვეს. ვიქტორ ორბანი საუდის არაბეთში უკრაინის ომის დასრულებისთვის დაგეგმილ სამშვიდობო მოლაპარაკებას გამოეხმაურა, რომელშიც ევროკავშირი არ მონაწილეობს. ორბანის თქმით, ევროპელებისთვის მტკივნეულია ის ფაქტი, რომ რუსეთ-უკრაინის ომის მოლაპარაკებების შესახებ ინფორმაციის მიღება გაზეთებიდან მოუწევთ. იქიდან ჩვენ არაერთხელ მოუწოდეთ ევროკავშირის დიდ ქვეყნებს უნგრეთს არ შეუძლია ამ როლის საკუთარ თავზე აღება, მაგრამ დიდ ქვეყნებს შეეძლო ბოლო 3 წლის განმავლობაში მშვიდობისკენ ნაბიჯები გადაედგათ, თუმცა ისინი ომის მხარეს გაიჭედნენ. ამაოდ მოუწოდებდით მათ მშვიდობის მხარეს გადმოსულიყვნენ, მაგრამ ეს არ გააკეთეს. ახლა გარედან გვიწევს ყურება, როგორც ხდება ჩვენთვის უმნიშვნელოვანესი საკითხები ჩვენს გარეშე. მტკივნეული გარემოებაა, როცა ჩვენ, ევროპელებმა ამ მოლაპარაკებების შესახებ გაზეთებიდან უნდა შევიტყოთ, რადგან გავუშვით მომენტი, ევროპის დიდი ქვეყნების ლიდერებმა გაუშვეს მომენტი, როცა მათ შეეძლოთ რუსეთის-უკრაინის ომის საკითხში ინიციატივა გამოეჩინათ.